მოკლედ, ამაჯერ შენ გამომწერე, მოკლედ ეხა მე ტყვეში ვარ, ოღონდ ეხა ეს ანუ სახალხო ჯერჯერობით არ დაიწყო, მოკლედ. ანუ ტყეში ვიყავ ზუსტად, გამომეკვლია ზუსტად როგორი ადგილია, რა ადგილია, ქვახი როგორ შეიძლება ავაშენოთ და მოკლედ. ჩემს უკან. მოკლედ, ეხა ნახეთ რა არის. ანუ რა გადავწყვიტე. უკან არის ბევრი ნაძვნარი. ეს ნაძვნარებია. და მოკლედ ეხა რა არის? რა? მაქეთკენ, ანუ ხეები არის რა ბევრი ის არის რა ჩამოგდებულია რაღაც მოჭრილი და მოკლედ, გადავწყვიტე რომ მან დავაშენოთ ქოხი. შემდეგ ამოსვლაზე მე უკვე უბრალოდ აღარ წამოვალ, უკვე წამოვალ რაღაცა უფრო კარგად დაგეგმილი. რაღაც ახალი წლის პერიოდები, სადაც შეიძლება თოვლიც იყოს, რომ კაი იქნება. და ვნახოთ ისე როგორ მოგეწონებათ და როგორ იქნება ის ვიდეო რა. მოკლედ აქ სოკოსაც შეხვდებით. მაგრამ მე ახლა სოკოზე რჩევ არ ვიცი. აი იქეთკენ, ტყე. და მოკლედ აი იქეთკენ რა ესე. მოკლედ და ზუსტად აი იქეთკენ გვაქვს ჩვენ ადგილი, სადაც უმაგრეს რაღაცას გავაკეთებთ. ჯერ ის უმაგრეს რაღაცა გეგმაში გვაქვს, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად წაგვივა და ბოლომდე თავიდან ბოლომდე ავაშენებთ რა და წარმატებით და ყველაფერი კარგად იქნება. ასე რომ გამოიწვიეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეოები. თუ გინდათ რომ ეს ვიდეო გამოვიდეს, დაალაიქეთ ვიდეოები თითოეულივე და რავი, რაღაც ვერ ვთქვი უკვე, იმიტომ რომ მაგრა გადავიღალე მაგის შენებაში. დღეს გავაკეთე ნახევარზე მეტი გადახურვა. შესაძლოა რა ჩამოყრილი იყო და მაგრა გადავიღალე მაგაზე რა. მოკლედ ანუ ეხლა მთავარი ისინი როგორც საჭირო გაკეთებულა მთავარი ისინი და დანარჩენი კიდე ეხლა გვერდებს დაფარვას მაგას ცხოვრებას იმას. ასე რომ გამოიწვიეთ ჩემ არხი და დაალაიქეთ ვიდეოები. ნახვამდის. მოკლედ გამარჯობა. ანუ ეს სხვა ვიდეო არის, ეს სხვა ვიდეოა, მოკლედ ტყის ვიდეო რაც ეს სხვა ვიდეო არის. მოკლედ ეხლა ნახეთ რა არის, ანუ მაგ ვიდეოში ჩვენ უბრალოდ მაგ, ანუ უბრალოდ გითხარით თუ რას როგორ იმას ვიზამ. მოკლედ ეხლა მე უკვე შტატივი ჩამოდის, თან თემუდან ვარ გამოწერილი და შტატივი ჩამოვა. მერე უკვე შესაძლოა რომ ეხლა მე ანუ შტატივით რო გადამიღო, ანუ არ მქონდა შტატივი და ვერ გადავიღე რა. ხო და შტატივით რო ყოფილიყავი, შევძლებდი გადაღებას, რა გადამჭერა მქონებოდა, რომ როგორ ვაკეთებდი ან რაღაცა და მაგი არ გამოვიდა და ეხლა რა რასაც იმას ანუ გავაკეთებ რა. იქნება ესეთი რაღაცა მოკლედ რა. ანუ ნახეთ. ანუ ქოხის აშენება რაც მთავარია ეხლა პირველ რიგში, მთავარი ნაწილი რაც აქ გადახურვა და რაღაცა ისა და ეხლა რთული არის, მაგრამ ანუ მოკლედ მაგ ქოხს რა ვავაშენებ, ანუ მერე ნახავთ უკვე რა მაგ ქოხის იმას, იმიტომ რომ თუ შტატივი ჩამოვიდა მალე, შეიძლება შენების პერიოდის ვიდეოც იყოს, მაგრამ თუ არა და მაშინ უკვე როდესაც უკვე აშენებული იქნება ჩვენი ის ქოხი, მერე უკვე ანუ ჩვეულებრივ წავალთ და ვიდეოს გადავიღებთ რა. ეგეთი ის იქნება ჩვეულებრივ და რა ვიცი. მოკლედ ქუთაისზე შეპირებული სიმღერა რაც არის მაგ მოკლედ ამ კვირაში დაიდება ორნაირია, ორივენაირი დაიდება, ასევე კიდე რამოდენიმე ახალი, სახელებს არ ვიტყვი. და იმებსაც ერთი კვირი, ანუ რაღაც ერთი, ანუ ერთი კვირის მერე დავდებ იმედებს, ასე რომ. ბოდიშით. ხო და რა ვიცი, ღმერთმა ჯანმრთელა და კარგად ღობოთ. ნახვამდის..